Shuale durida merebis rigareshi archevnebis shida politikuri dapirispirebis akhali tema xteba. Opozitsia undoblobas uchadebs archevno protsess, sadats martvali partiis kandidatebma didi upiratesobit gaimarchves. Kakha Kukavas partiisa da partiis aseve sainitsiativo jgupis garda archevnebshi artserti opozitsiuri partia ar monatsileobda. Im fonze roca oponenta natsili vadamdel saparlamento archevnebs anonsebs khelisuflebistvis gaurkvevalia, ratom gamouchada opozitsia archevnebs boikoti. Kartuli otsneba gadaqvetelebas martsxis შეშეთხსნის და საკუთარ პოზიციას იმ ციფრებით ამყარებს, რომლებიც დღეს გამოაქვეყნა. 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნებთან შედარებით, საკრებულოებისა და მერების არჩევნებში მმართველი პარტიის კანდიდატებს შედეგები კიდევ უფრო გაუმჯობესებული აქვთ. 29 აპრილს მოქალაქეებმა 10 მუნიციპალიტეტში პარლამენტის და საკრებულოების მაჟორიტარი დეპუტატები და ცაგერის და თერჯოლის მერები აირჩიეს. Ეს იყო პირველი არჩევნები, როცა საარჩევნო უბნების დიდ ნაწილზე კენჭისხრის პროცესმა ელექტრონულად ჩაიარა. 29 აპრილის შუალედური და რიგგარეში არჩევნების წინასწარი შედეგების მიხედვით ყველა ოლქში ქართული ოცნების კანდიდატები ლიდერობენ. Ქვეყნის მასშტაბით 10 მუნიციპალიტეტში მართველ გუნდს კონკურენტები ფაქტობრივად არ ყავდა, რადგან ოპოზიციამ არჩევნებში მონაწილეობა არ მიიღო და მხოლოდ ერთ ოლქში ფოთში მაჟორიტარობის კანდიდატი კახა კუკავას პარტიამ თავისუფალმა საქართველომ წარადგინა. Შუალედური და რიგგარეში არჩევნების სპეციფიკის გათვალისწინებით და ოპოზიციის ბოიკოტის მიუხედავად საარჩევნო უბნებზე ამომრჩეველთა საკმაოდ მაღალი აქტივობა დაფიქსირდა, რასაც ქართული ოცნების ლიდერები ოპოზიციის პროპაგანდის სრულ კრახად აფასებენ. თვალსაჩინოებისთვის პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ და პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა სოციალურ ქსელში იგივე ოლქებში 2021 და 2023 წლების არჩევნების შედეგები შეადარეს და ხაზი ქართული ოცნების მხარდამჭერთა რაოდენობის ზრდას გაუსვეს. Შალვა პაპუაშვილის განმარტებით ქართველმა ხალხმა თავისი სათქმელი 10 მუნიციპალიტეტში თქვა და ოპოზიცია პოლიტიკური რეალობის სარკეში ჩაახედა. Opoziției propagandam განიცადა სრული კრახი. Საკითხები, რომელსაც ცდილობდნენ ამ თვეების განმავლობაში, რომ წამოეწიათ დაწყებული უკრაინის მიმართ სოლიდარობით იქნებოდა ეს, თუ იქნებოდა სტატუსთან დაკავშირებული საკითხი და ასე შემდეგ, ყველა ეს ყალბი ნარატივი მოსახლეობამ უარყო. Დემოკრატიული მანდატი გაიცემა სწორედ არჩევნების გზით, ჩვენ ამ არჩევნების შედეგებმა, რომ საქართველოს მოსახლეობა უფრო მაღალ დემოკრატიულ მანდატს აძლევს ქართული ოცნების ხელისუფლებას და მის პოლიტიკას. Opoziția, ერთპარტიული არჩევნების პირობებში, ქართული ოცნების შედეგების გაუმჯობესებაზე საუბარს არასერიოზულს უწოდებს და მართველ გუნდს აკრიტიკებს. Რატომ არ მიიღო ოპოზიცია მონაწილეობა 29 აპრილის შუალედურ და რიგგარეში არჩევნებში? Ამ კითხვაზე მართველი გუნდის ოპონენტებში აზრები ორად იყოფა. Opoziciis ნაწილის თქმით, ეს გადაწყვეტილება გამართლებულია, რადგან პროცესში პროტესტის ნიშნად არ ჩაერთვნენ. Opoziciis მეორე ნაწილის აზრით, არჩევნების ბოიკოტი შეცდომა იყო, რადგან ოპოზიცია შეეძლო შუალედური არჩევნები 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების მოსამზადებლად გამოეყენებინა. ოპოზიციამ მონაწილეობა არ მიიღო, იმიტომ რომ ეს არის ოპოზიციის პროტესტი. ქართულ ოცნებას მარტო გამარჯვებული, ეგრეთ წოდებული ჭალებში ქართული ოცნება ბევრად უფრო დამარცხებული არის ამ შუალედურ არჩევნებში, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, როგორ ატარებს არჩევნებს და განსაკუთრებით შუალედურ არჩევნებს ხელისუფლება. ატარებს კანონიერი ქურდების, კრიმინალების, მოსყიდვის და უბედურებების ატრიალების ხარჯზე. Ბელორუსიც მარტო თუ არის კანდიდატი, უკეთეს შედეგს აჩვენებს ვიდრე კონკურენციის პირობებში. ეხლა რატომ არ იყო კონკურენცია, ამაზე ვისაუბროთ. Ერთი რო სენანში იცით, რომ კონკრეტული პარტიის კანდიდატის მიმართ განხორციელდა ზეწოლა და ამ ზეწოლის პროტესტიდან გამომდინარე მიხდა მიღებული გადაწყვეტილება, რომ ოპოზიციამ ბოიკოტი გამოუცხადოს ფაქტობრივად არჩევნებს. Ეს არის რეალობა. ჩვენ პარტიას არ შეგვეძლებთ და ჩვენთან მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდა. ლევანის ახალხო დამცველი გახდა, შემოვიდა ახალი წევრი და ჩვენ ცოტა სხვა დღის ეს რიგი ქონდა, მაგრამ არანაირი კავშირი აირა ის კლევებსა და ამ არჩევნების შედეგებში. ხა ოპოზიცია თუ არ მონაწილეობს არჩევნებში, მეთხმას მიიღებს თავისთავად. შესაბამისად მე მჯერა რომ ის იყო სწორად და კარგად ჩატარებული კლევა აირა ის სარკეს კი არ უნდა ეჩქუებოდე თუ არ მოგწონ შენი თავი სარკეში. Რამე რაღაცა შენ თავში უნდა გამოასწორო. ნაწილობრივ ფიქრობ რომ არასწორია, მაგრამ მე მესმის, იმიტომ რომ შუალედური არჩევნები ყოველთვის არის ძალიან მძიმე, მათ შორის ხელისუფლებისთვის, ადმინისტრაციული რესურსის მობილიზაციისთვის, როდესაც ეროვნული მასშტაბით ეს არ ხდება. თუმცა, რა ვიცი, გარკვეულწილად ეს შეიძლება რაღაცას ვთქვათ, მოსამზადებელიც კი ყოფილიყო რაღაც ერთგვარი მიმართულებით.
ერთპარტიული არჩევნების საკითხზე ბრალდებებს ქართული ოცნება უსაფუძვლოს უწოდებს და 29 აპრილის არჩევნების ბოიკოტის გამო ოპოზიციას აკრიტიკებს. Როგორც საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, მოსალოდნელი ცუდი შედეგების გამო ოპოზიციას არჩევნებში მონაწილეობის და სიმართლისთვის თვალებში ჩახედვის შეეშინდა. Opoziciam armii cu munatileobam, holodam holodim pactis gamo, rom arun dodat are realobisti nașe damdgari, manimitorom arčane biședegebi, ikneboda uka șemdgari pacti, te isini uka sazoga doebis imnați, romel sat džerki de ușcera mati, vermuat cu ebdata verit odarom, isini italian magali rating, itarge blobe. Ert partiul lui cu arčane bim holod erta dertimizezit, mat tau ișeica uis candidatul sarmot genescan. Ასე დროს მერე გაკრიტიკება ხელისუფლებისა, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ როდესაც აკრიტიკებ რაღაცის გამო, უნდა თქვა რა უნდა გაეკეთებინა ხელისუფლებას. Ძალიან ნიშანდობლივია, რომ ასეთი არაკონსტრუქციული, არანორმალური, არალოგიკური დამოკიდებულებები სამწუხაროდ აი დამახასიათებელი ნიშანი გახდა ოპოზიციის ძალიან ბევრი მსჯელობის. Შუალედურ არჩევნებში ოპოზიციის მხრიდან მონაწილეობის მიღებაზე უარის თქმით, კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ მათ არ აქვთ საკმარის მხარდაჭერა საზოგადოების და მოქალაქეების მხრიდან. Ამ შუალედურმა არჩევნებმა, როგორც თქვით, კიდევ ერთხელ გადაამოწმა ასევე იმ საზოგადოებრივ კვლევის შედეგები, რომელიც IRM წარმოგვიდგინა ბოლო კვირის განმავლობაში, კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ ეს კვლევები აცილებული არის რეალობას. Ფოთში, ხონში, სენაკში, თერჯოლაში, ქუთაისში, ცაგერში, ტყიბულში, გურჯაანში, ახალციხესა და თიანეთში 29 აპრილს ჩატარებული შუალედური და რიგგარეშე არჩევნების ოფიციალურ შედეგებს ცესკო ორ კვირაში გამოაქვეყნებს. Იმის გათვალისწინებით, რომ 10-ვე ოლქში არჩევნები თითქმის სრულად ელექტრონული სისტემით ჩატარდა, დიდი ალბათობით ოფიციალური შედეგები წინასწარ მონაცემებს დაემთხვევა.